Samosho Shemetsnaviti Gadatsema, Ferradi Ambebi Mecxretalqis, Ekrit Kuireshi Orjer, Otshabatsa da Parasnoskats, Qoloperiki 6 tsilis tsin daits. Gadatsemis avtori da tsampani Khatuna Gurgenadzea. Am sezonze gadatsemas 12 tsampani qavs mozardebi bavshobisatvis saintereso temebs amzadebi. Ferradi Ambebs 6 tsili sheusrulda. Tsampanebma sabobo dasakhob tsentrs simbashi anishnes. Is Bolski torti sazaimo vitarebashi gaijra. Aria ramagaria. Ramdani tsisaris Ferradi Ambebi. Საბავშვო გადაცემა ფერადი ამბები უკვე 6 წლის არის. ვულოცავ ყველა გადაცემის მონაწილე ბავშვს. ბავშვების სურვილით გადავწყვიტეთ დაბადების დღე აღვენიშნა ცენტრ სიმბაში. ჩემმა პატარებმა ძალიან კარგად მოილხინეს. ამისთვის დიდ მადლობას ვუხდი საბავშვო გასართობი ცენტრის სიმბას ადმინისტრაციას და იმ ბავშვებს, ვისაც ისევე აქვთ სურვილი მიიღონ გადაცემა ფერადი ამბებში მონაწილეობა, კასტინგები კვლავაც გრძელდება და შეუძლიათ მოვიდნენ მეცხრე ტალღაში. გადაცემის ავტორი ამბობს, რომ მათ წინ უამრავი საინტერესო გეგმა აქვს და მაყურებელს მრავალფეროვან პროგრამას თავს.